მოგესალმებით თქვენ უყურებთ ქუთაისიპოსტის სტუდიას მე მისი წამყვანი თეკლე მორგოშია ვარ. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი ავტორიზაციის მოლოდინშია. სასწავლებლის ადმინისტრაციამ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში უკვე გაგზავნა დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც გადაწყდება მიენიჭება თუ არა სასწავლებელს ავტორიზაცია. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი ქვეყნის მასშტაბით იმ 29 სასწავლებელს შორის ერთ-ერთია, რომელსაც ორ თვეში ეცოდინებათ პასუხი გაიარეს თუ არა ავტორიზაცია მომდევნო 5 წლისათვის. გამართული ინფრასტრუქტურა, მატერიალური თუ ფინანსური რესურსი, აკადემიური პერსონალის პოტენციალი, სტუდენტების აკადემიური მოსწრება და დასაქმების პერსპექტივა. ეს იმ საკითხების ძირითადი ჩამონათვალია, რომელსაც დიდი მნიშვნელობა ენიჭებათ ავტორიზაციის მინიჭების პროცესში. რა მოლოდინი აქვთ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, აკმაყოფილებენ თუ არა ევროპულ სტანდარტებს, რა სურთ სტუდენტებს, ამის შესახებ ქუთაისიპოსტის სტუდიის პირველ ნაწილში სასწავლებლის სტუდენტი გიორგი აბაზაძე, ხოლო მეორე ნაწილში აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი გიორგი ღავთაძე ისაუბრებს. თქვენ ხართ სტუდენტი და წლების წინ გვახსოვს ყოველთვის პრეტენზია ჰქონდათ ადმინისტრაციასთან. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რას უკავშირდებოდა თქვენი პრეტენზია და რატო გამოთქვამდით უკმაყოფილებას? თქვენ ერთ-ერთი იყავით უკმაყოფილო სტუდენტებს შორის. მოგესალმებით თეკლა. საერთოდ დავიწყებ იმით, რომ ზოგადად უნივერსიტეტი ისეთი ორგანიზმია, სადაც მთავარი ფიგურა არის სტუდენტი. ამიტომ ყოველთვის უნდა იყოს სტუდენტსა და ლექტორს შორის სინქრონიზაცია. და თუ სასწავლო დაწესებულებაში მთავარი არის ანუ სტუდენტი. ჩვენი პროტესტი მაშინ ეს იყო დაახლოებით 2 წლის წინ დაიწყო, თუმცა ჩვენ არ ვიყავით პირველები და არც უკანასკნელები. პროტესტს ჟურნალისტიკის სპეციალობის სტუდენტები წლების განმავლობაში გამოთქვამდნენ, იყო ეს არასრული მატერიალურ-ტექნიკური ბაზა თუ ლექტორ მასწავლებლების დაუშვათ მათი არაკომპეტენტურობა, თუმცა ჩვენი უკმაყოფილება გამოიწვია რამდენიმე ფაქტმა. ეს იყო სასწავლო პროგრამა გაჯერებული ისეთი საგნებით, რომელსაც ჩვენ ვფიქრობდით, რომ ეს არ იყო სავალდებულო ჩვენ გვესწავლა. დაუშვათ ეს იყო პოლიტიკის მეცნიერებები, მართალია ჟურნალისტმა ხა ყველასფერი უნდა იცოდეს, მაგრამ აქ არ ისწავლება იმ დონეზე ხა არც ლიტერატურა, რომ დაუშვათ ეკონომიკა ვისწავლოთ ამდენი და პოლიტოლოგია. ჩვენ მაშინ გამოთქვით პროტესტი. პროტესტს გამოთქვამდით ასევე იმაზე, რომ ჟურნალისტიკა როგორც სპეციალობა 2012 წლიდან ამ უნივერსიტეტში აღარ არსებობს. ეს ღიად რო ვთქვათ, იმიტომ რომ დღეს ჟურნალისტიკა არის ერთ-ერთი მოდული. საბაკალავრო პროგრამას ქვია სოციალური მეცნიერებები და ჩვენ არც კვალიფიკაცია არ აქვს ჟურნალისტის, ანუ 4 წლის შემდეგ, როცა დავამთავრებთ სასწავლო დაწესებულებას და თავი პროტესტი წამოვიდა სწორედ აქედან, რომ თურმე ჩვენ არ ვსწავლობთ ჟურნალისტიკას. ჩვენ არც იმის შესაძლებლობა გვაქვს, რომ დავუშვათ ვისწავლოთ მაინორი, ანუ მეორადი სპეციალობა და ბოლოს აღმოჩნდა ის, რომ აღარც კვალიფიკაცია აღარ გვენიჭება. ეს იყო პროტესტის მთავარი ტალღა. და თუ შევხვდით ადმინისტრაციას და რა შეთანხმება იქნა მიღწეული? დიახ, ჩვენ როგორც კი გამოთქვით სურვილი, თავად რექტორმაც გამოთქვა მზაობა, რომ შევხვედრო და ბატონმა გიორგიმ იქ მოისმინა ჩვენი პრეტენზიები, დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გაგრძელდა მაშინ შეხვედრა, ჯერ იყო რექტორთან კაბინეტში, ჩემს გარდა იქ რამდენიმე სტუდენტი იყო და შემდეგ უკვე რექტორმა გადაწყვიტა, რომ ამ პროგრამის მომსახურე პერსონალთან ერთად შევხვედრო და სტუდენტებს უკვე სააქტო დარბაზში იყო. ცოტა მწვავე გამოვიდა შეხვედრა მართალია, თუმცა ჩვენ იქ საქმის გასარჩევად არავინ არ მისულოთ, ჩვენ მაშინ ვიბრძოდით ერთი პრობლემის გადასაჭრელად. გასაგებია, თქვენ ახსენეთ ერთი კონკრეტული ვიწრო საკითხი და ვიწრო პრობლემა, რომელიც თქვენ გქონდა და დაასახელეთ. ამის გარდა, როგორ ფიქრობთ, თქვენ როგორც ამ სასწავლებლის სტუდენტი, რამდენად აკმაყოფილებს 21 საუკუნეში უმაღლესი სასწავლებლის იმ გამოწვევებს, რომელიც არის ამ საუკუნეში და ზოგადად რომელსაც უნდა აუწყოს უმაღლესმა სასწავლებელმა ფეხი? მე ხა ვიტყოდი, რომ ის რომ ჟურნალისტიკაში მხოლოდ პრაქტიკა მნიშვნელოვანი, ამ მოსაზრებას არ ვეთანხმები, იმიტომ რომ თეორია ნაწილობრივ მნიშვნელოვანია. ალბათ 50-50-ზე რაღაცა, ხა მე პრაქტიკულ ჟურნალისტიკაში ვარ დაახლოებით 3 წელია, როცა ჩავაბარე უნივერსიტეტში, თან უკვე მუშაობდი ტელევიზიაში, თუმცა მხოლოდ პრაქტიკული გამოცდილება არ გაძლევს იმ უნარჩვევებს, რომელიც დაუშვათ გჭირდება შენ უკვე სფეროში გამოიყენო. ხა უმაღლეს განათლებას იმიტომ ქვია უმაღლესი, ის არ არის საყოველთაო და ზოგადად არის უნივერსალური განათლება. თუმცა უნივერსიტეტი ხშირად ვერ მოგცემს იმ პრაქტიკას, რასაც შენ უკვე შემდეგ მედია საშუალებებში დაეუფლები, თუმცა აქ არის ორი მხრიდან უნდა შევხედოთ ამ პრობლემას. ერთი არის თვითონ სტუდენტთა, ანუ უფრო სტუდენტების პრობლემებს, სტუდენტთა ფაქტორს ხედავ ამ პრობლემაში, იმიტომ რომ დემოტივირებულები არიან დღეს სტუდენტები. ეხლა ჩემ მაგალითს მოვიყვან კონკრეტულად ჩემს კურსზე, ვსწავლობთ ესეთ საგანს სტუდენტური გაზეთი, სადაც სემესტრის ბოლოს უნდა გამოვცეთ უკვე გაზეთი.
იმდენად დემოტივირებულები არიან რაღაც სტუდენტები, რომ და აი რატომ თუ გიკითხავთ თქვენი კურსელისთვის, რომ რატომ ხართ ასეთი? აი იცით რა იყო ხა კიდე სამი შე შემთხვევაში ამას აბრალებენ ადმინისტრაციას, რომ ის არ გვაძლევს არანაირ იმის საშუალებას, რომ ჩვენ დავსაქმდეთ, ჩვენ პრაქტიკა გავიაროთ და ასე შემდეგ, ასეთი ბრალდებები ჩამონათვალი არის ძალიან გრძელი და თქვენ როგორც ანუ შიდა გადასახედიდან, თქვენი სამეგობრო წრედან, აი როგორ ფიქრობთ, აი რატომ? ხა უნივერსიტეტი ვერ გაგიშვებს შენ სამსახურს ვერ მოგცემს არსებობს სხვადასხვა მედია ორგანიზაციებთან მემორანდუმი გაფორმებული აქვს რამდენიმე თვის წინ საზოგადოებრივ მაუწყებელთანაც გაფორმდა მემორანდუმი თუ შენ გინდა უნივერსიტეტი გაძლევს საშუალებას ახლა უნივერსიტეტში როცა მიხვალ ეს არ არის რომ შენ უნდა იყო პროაქტიული და ეხლა სტუდენტები აი ელემენტარულად არ მოაქვს და არ წერენ დაუშვათ სტატიას, ნიუს, ზოგი ამბობს რომ არ ვიცი წერა, იმიტომ რომ წინა სემესტრში არ მისწავლია ისე კარგად, აქაც რაღაცა პრობლემა იკვეთება, ან რაღაცა ლექტორამდე მიდის პრობლემა და ხა გაზეთი არ აქვს მე სხვადასხვა გუშინ მკითხულობდი ერთ-ერთ ვებ გვერდზე იყო ზუსტად ჩვენს უნივერსიტეტს ეხებოდა და კონკრეტულად ჩვენ სპეციალობას რომ თანამედროვე მეთოდებით არასწავლიან ჟურნალისტიკას და ერთ-ერთი სტუდენტი ამბობდა რომ გაზეთიც კი არ აქვს უნივერსიტეტს და არ დამიწერია სტატიაო და ხა რა ვიცი მე ვსწავლობ მაგალითად და ჩემ მან შარშანი ისწავლა ეს საგანი და მას შეეძლო დაეწერა გაზეთში თქვენ ხართ მესამე კურსის სტუდენტი და ასევე ამის პარალელურად მუშაობთ აჭარის ტელევიზიაში. არის თუ არა ეს ერთგვარად თუნდაც მცირეოდენი პროცენტით ამ სასწავლებლის დამსახურება. ნაწილობრივ თქვენ ამას გაიცით, პასუხი თქვენ ახსენეთ, რომ პირველი კურსიდანვე მუშაობდით, თუმცა მაინც გეკითხებით. ალბათ არის, იმიტომ რომ ხა მე როცა ვიხსენებ რაღაცებს, უფრო მორიდებული ვიყავი თავიდან პირველ კურსზე, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მუშაობდი ტელევიზიაში, რაღაცა გამბედაობის ისე არ გამბედაობა შეგძინა და მხოლოდ სასწავლებელმა. ნუ ხა თეორიული განათლება მნიშვნელოვანია. მე მაინტერესებს რა თქმა უნდა ჟურნალისტიკის ისტორია. ნუ რაღაცა როცა ჟურნალისტი მიდიხარ გადაღებაზე, მხოლოდ პრაქტიკაში მიღებული ცოდნით, ახლა შენ როგორ ჩამოვართვა ინტერვიუ და მიკროფონი გაუწოდო რესპონდენტს, ეს ზანადვილი სასწავლებელია. იქ შენ უნდა დაწერო დაუშვათ სტატია, რაღაცა შედარება უნდა მოიყვანო და ამაში გჭირდებათ თეორიული ცოდნა. თქვენ სტუდენტი ხართ აკაკი-წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში და გეცოდინებათ, რომ სასწავლებელი ახლა ავტორიზაციის გავლის მოლოდინში არის, პროცესში არის. როგორ ფიქრობთ, რამდენად ადვილად გაივლის სასწავლებელი ავტორიზაციას? ავტორიზაცია ზოგადად არის გარეშეფარსების მექანიზმი და ეხლა ექსპერტები ალბათ უკეთ გადაწყვეტენ მე ეხლა ესე ვერ შევაფასებ იმ სტანდარტების მიხედვით როგორ გაივლის ავტორიზაციას და შემდეგ უკვე პროგრამულ აკრედიტაციას, მაგრამ მე ერთ რაღაცას ვფიქრობ. აკრედიტაციაზე გადის შემდეგ უკვე პროგრამები და პროგრამებს ახორციელებს ის ლექტორ-მასწავლებლები, რომლებიც მუშაობენ უნივერსიტეტში. არა მხოლოდ პროგრამები ადგილზე ჩამოდიან ავტორიზაციის პროცესში, გაესაუბრებიან როგორც ლექტორ-მასწავლებლებს, ასევე სტუდენტებსაც. მაგავნიშნე რომ ანუ ამ პროგრამას დაუშვათ თუ ექსპერტი დაიწუნებს და ჩავარდება პროგრამა ამ პროგრამას ხო ახორციელებს ის ლექტორ-მასწავლებელი, რომელიც 4 წლის წინ სწორედ უნივერსიტეტის მიერ დანიშნულმა კომისიამ აირჩია. მაშინ პრობლემა იქნება აქ. მაშინ რატომ აირჩია კომისიამ ის ლექტორი, რომლის მიერ დაწერილი სილაბუსი დაუშვათ იმ პროგრამაში ის საგანი ვერ განხორციელდა. მე წარმატებებს ვუსურვებ ამ უნივერსიტეტს, იმედი მაქვს რომ გაივლის ავტორიზაციას და სექტემბრიდან სტუდენტთა ახალ კონტინგენტს მიიღებს. დიდი მადლობა, ეს იყო აკაკი-წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი გიორგი აბაზაძე. ბრუნდებით სტუდიაში მეორე ბლოკის სტუმართან აკაკი-წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორთან გიორგი ღავთაძესთან ერთად. დიდი მადლობა ბატონო გიორგი გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ როგორც ვიცით უკვე თქვენ მოამზადეთ დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც უნდა მოგენიჭოთ ავტორიზაცია, ანუ გადაწყდება მიიღებთ თუ გაივლით თუ არა ავტორიზაციას. რა მოლოდინები გაქვთ თუ შეიძლება რო გითხრათ? უპირველეს ყოვლისა მადლობთ მოწვევისათვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვათ მსგავს თემებზე საუბარი ფართო აუდიტორიის წინაშე და მასმედიის წარმომადგენლებთან ჩვენი ძალიან კარგი დამოკიდებულება ამის კარგ ასპარეზს გვიქმნის და რისთვისაც მადლობა მინდა გადაგიხადოთ. დიდი მადლობა თქვენ. დავიწყებ რამდენიმე შეფასებას გავაკეთებ ავტორიზაციის პროცესისას და შემდეგ გადავალ ცოტა მოკლე კონკრეტიკაზე. თუ უმაღლესი განათლების სისტემა, საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემა ამ ავტორიზაციის სტანდარტებით, რომელიც ახლა გვაქვს, ფასდება, ჩემი გადასახედიდან ეს იმასაც ნიშნავს, რომ სისტემა განვითარდა. იმიტომ რომ 2011 წელს, როდესაც წინა ავტორიზაცია გავიარეთ, ალბათ სისტემა ამ მოთხოვნებს ვერ გაუძლებდა.
ესე იგი, სისტემა განვითარდა, რომ შესაძლებელი გახდა ამ მოთხოვნების წარდგენი და წაყენებით მისი შეფასება. მეორე მომენტი არის საოცრად მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თვითონ ავტორიზაციის სტანდარტები, რომელიც დამტკიცდა, თვითონ არის განმავითარებელი მუხტის მატარებელი. იმ გაგებით, რომ მოთხოვნები, რომელიც მასში არის აკუმულირებული, არა მხოლოდ მოტივირებულს ხდის უმაღლესად, ამით იძულებულსაც ხდის, რომ ძალიან ბევრი პროცესი ახლებურად შეაფასო. ძალიან ბევრი პროცესი წამოიწყო, დაგეგმო, განავითარო, შეაფასო, შეცვალო. ამ მოთხოვნების შესაბამისობის და შემამის მოთხოვნების დაკმაყოფილების შემდეგ გაფიცილებით უფრო კონკურენტუნარიანი ხდები უმაღლესი სასწავლებელი და როდესაც შეფასების პროცესში ევროპელი ექსპერტები არიან ჩართული, თქვათ, უკვე ევროპის გადასახედიდანაც ცოტა უფრო კარგად ჩანხა რა, უფრო მათთვის უფრო ასახმელი სივრცე ჩნდება საქართველოს რეალობაში. არის წინა ავტორიზაციის სტანდარტებთან რომ შევადაროთ, ადრე იყო სამი სტანდარტი სულ. ძირითადად იყო აქცენტი გადატანილი რაოდენობრივ მაჩვენებლებზე, თქვათ, რამდენი კომპიუტერი მოდის ერთ სტუდენტზე, ან ერთ სტუდენტზე რამდენი პროფესორი მოდის, რამდენი კვადრატული მეტრი სასწავლო ფართი გაქვს და ასე შემდეგ. ამას დათვლიდნენ და პროგრამებსაც ნახავდნენ, ქონდა არქონა, დაახლოებით კაცრებით უფრო არ მინდა ცუდით გამომიდეს, მაგრამ უფრო ზედაპირული იყო ის შეფასება და რაღაც თვლად ერთეულებზე დაყვანილი, ვიდრე ახლა. ამჟამად წინა ავტორიზაციისგან განსხვავებით მოთხოვნები არის არა მხოლოდ თქვათ თვლადი ერთეულებში დასათვლელი და წარსადგენი, არამედ ძალიან დიდი აქცენტი კეთდება შინაარსობრივ ნაწილზე. ძალიან დიდი აქცენტი კეთდება თქვათ უნივერსიტეტში შექმნილ სიკეთეებზე, სტუდენტების სერვისებზე, ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, მაგრამ არა მხოლოდ იმაზე, რომ თქვათ ავაშენეთ ბიბლიოთეკის ახალი კორპუსი. კი, ერთის მხრივ ეს დადებითად აღიქმნა, მაგრამ მეორედ ავტორიზაციის კომისიას აინტერესებს არა მხოლოდ ის, შენ ბიბლიოთეკა გაქვს თუ არა, არამედ ამ შენს მიერ შექმნილ სიკეთეს რამდენი თანამშრომელი და რა ინტენსივობით იყენებს, რამდენი სტუდენტი არის ჩართული, რამდენად გამოყენებადი არის ეს სიკეთე, რომელიც უნივერსიტეტმა შექმნა საზოგადოებისთვის, რამდენად ხელმისაწვდომია და უნივერსიტეტი თავის სოციალურ ფუნქციას რამდენად ასრულებს და ასე შემდეგ. ანუ მხოლოდ რაოდენობრივის გარდა საკმაოდ თვისობრივი ნაწილი ძალიან საინტერესოა და ასე ვთქვათ, ხარისხობრივი შეფასებები ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი აქცენტი და ეს ძალიან მკვეთრი ხასიათის მქონე განსხვავება წინა პერიოდთან შედარებით. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ვთქვათ, ანალიტიკურ საქმიანობას და რაღაც ყველა მიმართულებით პოლიტიკების გაწერას, პოლიტიკებზე დაფუძნებული სტრატეგიების ფორმირებას, სტრატეგიების შიგნით შემდეგ პროცედურებისა და პროცედურების შემუშავებას. ანუ ერთხელ ვიხუმრე კიდევაც იმდენად ესე გვაიძულებთ, იმდენად მოემზადოთ ლექციისთვის, ლექციის ჩასატარებელი დრო აღარ გრჩებათ. თუ თან პრობლემა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელსაც ჩვენ შევეჩეხეთ ამ მუშაობის დროს, იყო ის, რომ ამის გამოცდილება მარტო წერილს უნივერსიტეტში კი არა, მთელ ქვეყანაში, მაინდა-მაინც აკადემიურ წრეებს უმეტეს ნაწილს არ ქონდა. მაგალითად, წინა აკრედიტაცია იყო როგორ ხარისხმათვის სამსახური შეხვდებოდა რექტორი, დეკანები რაღაცასე და ეს სავსებით საკმარისი იყო. ახლა ხვდებიან როგორც ადმინისტრაციას, აკადემიურ პერსონალს, სტუდენტებს, კურსდამთავრებულებს, დამსაქმებლებს. ანუ შენ რასაც ამტკიცებ და ადასტურებ, რომ ეს ასე გაქვს, აი შენ რასაც ამტკიცებ, ეს რამდენად თანხმედრაში არის იმ შედეგებთან, რომელსაც აღწევ ვთქვათ, კურსდამთავრებულები რას იტყვიან, სტუდენტები როგორ აღიქვამენ და ხებულობენ ამ სიკეთეს, როგორც თქვი, რომელსაც ჩვენ ვავითარებ და ასე შემდეგ. ერთის მხრივ საკმაოდ რთული არის და ვთქვათ, რისკებს ზრდის, ასე ვთქვათ. თუმცა თუ ის ჩვენ რაც დავწერეთ და სხვადასხვა პირველი გამოხმაურებები ისეთია, რომ ცუდად არ დაგვიწერია, ის რამდენად რეალურიც არის, იმდენად ადეკვატური იქნება ავტორიზაციის გადაწყვეტილებაც. ანუ ყველამ კარგად იცის აქაურმაც და მოსვლელმაც საქართველოს განათლების სისტემის პრობლემები და პერსპექტივები.
ის რომ ჩვენ ახლა ვთქვათ შვეიცარიის უნივერსიტეტების, გერმანიის და ინგლისის უნივერსიტეტების დონეზე არა ვართ კარგად იციან, მაგრამ არის საუბარი რაზე? შენ როგორც უნივერსიტეტი, როგორც ორგანიზაცია, როგორც სისტემა, რამდენად სწორად აღიქვამ იმ პრობლემებს, რომლებსაც აწყდები, რამდენად სწორი ხედვა გაქვს გამომდინარე და იმ რესურსებზე დაყრდნობით, რომელიც გაგაჩნია და იმ პრობლემებს გათვალისწინებით, რომელსაც შენ აწყდები, რამდენად სწორ ხედვებს და სტრატეგიულ ქმედებებს აპირებ რო განავითარო, რამდენად ამ შენი სტრატეგიული ხედვის ადეკვატური რესურსები გაგაჩნია, როგორც ადამიანური, ისე მატერიალური, ფინანსური და ასე შემდეგ. და ეს ერთობლიობაში ყველაფერი საზოგადოებისთვის რასიკეთის მომტანი არის. უპირველეს ყოვლისა ჩვენი სტუდენტებისთვის, მაგრამ ეს ჩვენი სტუდენტები მომავალი კურსდამთავრებულები და საზოგადოების ის ნაწილია, ერთ-ერთი აქტიური ნაწილია, რომელსაც ყოველდღურად ვაწყდებით. ის იქნება ეს ქალაქის ხელმძღვანელობაში, იქნება მუნიციპალურ დონეზე, იქნება რეგიონის დონეზე, იქნება ბიზნესებში, იქნება ნებისმიერ მიმართულებით, ხომ? ამიტომ ეს პასუხისმგებლობაც რამდენად აქვს უნივერსიტეტს და მის თითოეულ წევრს გასიგრძე განებული, ამაზედაც ხდება დაკვირვება. კი, აი რამდენად არის ინტეგრირებული სტუდენტი უნივერსიტეტის მართვაში, შესაბამის გადაწყვეტილების მიღებაში. ამისათვის ჩვენ დიხანი უკვე ძალიან ბევრ პროცესებს ვავითარებთ და თუ გვექნა და სრული გექნება, შემიძლია ვისაუბრო. აი, თქვენ ახსენეთ ბატონო გიორგი, პირველადი რეაქცია არის ასეთი, რომ ჩვენ არც ისე ცუდად აგვიწერია ეს დოკუმენტი, რომელიც შეიტანეთ შესაბამის ცენტრში. ერთია დაწერეთ, მაგრამ მეორეა რამდენად რეალურია ის, რაც დაწერეთ. აი, მაგალითად ყურადღება ენიჭებოდა ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო, რა მიღწევები გქონდათ. რა მიღწევა ამ 2010-დან ამ დრომდე რა მიღწევა გქონდათ? ისეთი, რომელიც აღნიშნეთ და ჩაწერეთ, რომ აკაკეცელის სახელმწიფო უნივერსიტეტს ავტორიზაცია უნდა მიისცეთ, იმის გამო, რომ თქვათ, გქონდა კონკრეტულად ეს მიღწევა. თუ გაქვთ დათვლილი თქვენ რამდენი კურსდამთავრებული მუშაობს და რა უწყებებში არიან ისინი დასაქმებულები? მე მგონი შეკითხვა ცოტა უფრო კომპლექსური უნდა იყოს გამომდინარე იქიდან რომ ავტორიზაციის მიერ წაყენებული მოთხოვნებში არა საუბარი უნივერსიტეტს კონკრეტულად რა თქვა დავაშენეთ ბიბლიოთეკის შენობა ხო თქვა გავარემონტოთ ეს არ არის საკმარისი. შეხედეთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ერთი არის ქონა რო გააქვს და მეორე არის ამ სიკეთეს რამდენად იყენებ. ჩვენ მაგალითად 2010 წლის შემდეგ არის რამდენიმე ასე ვთქვათ მაჩვენებელი, რომელზედაც ვთქვათ გავამახვილებთ ყურადღებას. მაგალითად 2010 წელს ჩვენ დავიწყეთ რაღაც 6400 სტუდენტით თუ სწორად მახსოვს რაღაცაზე. ახლა ყავს 11000-ზე მეტი, ხომ? ანუ თითქმის გაორმაგებული არის უნივერსიტეტი. ანუ ის რომ უნივერსიტეტში უკან მიდიოდეს საქმე, სტუდენტთა რაოდენობა და მიმართვიანობა უნივერსიტეტის მიმართ არ გაიზრდებოდა. უნივერსიტეტის მაგალითად ყოველწლიურად მობილობის ეტაპზე 4-ჯერ მეტი, 3-ჯერ მეტი მაინც გადმოდის, ვიდრე გადადის. ანუ სადღაც მაგალითად თუ სწორად მახსოვს, წინა ზაფხულში იყო 150 სტუდენტი გადმოვიდა, იქეთ იმის წინ იყო 180-მდე, იმის კიდე რაღაც 170, აქედან 100%-იანი გრანტის მობილი სტუდენტები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არის ის რომ უკანასკნელი წლების განმავლობაში აი არნახულად გაიზარდა, არ მინდა ძალიან ისეთი პათეტიკური ვიყო, იმიტომ რომ ამ ინტერპრეტაცია არ მიეცეს კიდე. არსებითად და მნიშვნელოვნად გაიზარდა უნივერსიტეტის საერთაშორისო ავტორიტეტი. მაგალითად, ასეთ ციფრს გეტყვით, ფაქტობრივად თუ ვინმესთან ვიქონიეთ ჩვენ კონტაქტი საერთაშორისო პროექტებში, არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა, რომ იმ პროექტებში მონაწილე, ვთქვათ, ევროპულ უნივერსიტეტებს მომავალი პროექტების განვითარება რო დაიწყოს, ურჩვენოთ მოენდომებიო სამის გაკეთება. თითქმის არ ყოფილა ასეთი შემთხვევა. პირიქით, იქამდე იყო რომ უნივერსიტეტი პირველად თავის ისტორიაში გახდა აპლიკანტი. ანუ ჩვენ შევიტანეთ პროექტის განაცხადი ევრობიუჯეტში, ევროკომისიაში და არა მხოლოდ რომ სხვას რო შეხვდეთ ჩვენ რო პარტნიორები. ჩვენ ვართ გავხდით პირველად იყო ესეც რომ პროექტის მმართველი, კოორდინატორი, რომელიც მართავს პროექტს და წარმართავს პროცესებს და ასე შემდეგ. უცხოელი სტუდენტები ინგლისურენოვანი პროგრამები არ ქონია ადრე უნივერსიტეტს და გავაკეთეთ ეს ჩვენ არაერთი მმართველობით და საკმაოდ მოთხოვნადი ხდება. მაგალითად, სამედიცინო პროგრამებზე გასაგებია გვაქვს ასეთი ევროპროექტით გაკეთებული პროგრამა ლიდერობა და მენეჯმენტი უმაღლეს განათლებაში. ინგლისურენოვანი პროგრამა რომელზედაც ყავს სტუდენტები თურქებიც, ქართველებიც, ინდოელიც, უკრაინელიც. აი ამაშიც ჩანს, რომ უნივერსიტეტის სადმე ინტერესი, ჩემი აზრით, იზრდება არა მარტო ადგილობრივ დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზე, ხომ? თუ ახლა მაგალითად ყავს რამდენიმე ასეული უცხოელი სტუდენტი, ხომ? რომელთაც რა თქმა უნდა ვიცი, რომ
გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან უნივერსიტეტში თუ უნივერსიტეტს გარეთ, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ვცდილობთ და არაერთი ნაბიჯი გადავკვეთ იმისათვის, რომ სტუდენტებს მიეცეთ კონდეთ თავიანთი ხმა, არა მხოლოდ იმით, რომ ვთქვათ, მონაწილეობენ ფაკულტეტის საბჭოს წევრები არიან და იქ შეუძლიათ თავის პოზიცია გამოხატონ. უნივერსიტეტის წარმომადგენლობის საბჭოს, ანუ აკადემიის საბოდიში სენატის ერთ-ერთი უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო ფინანსებს და ასეთ რესურსებს განკარგავს. იმის წევრები 1/13 სტუდენტები არიან და იქაც თავისი ხმა აქვს, რომ თვითმმართველობა რო არსებობს და სხვადასხვა სტუდენტური ჯგუფები თავის რო კიდევ გავაკეთეთ, მაგალითად, ჩემი ინიციატივა იყო გავაკეთეთ პროექტი მე უნივერსიტეტი, ასე დავარქვით. იდეა არის რა? ჩემ სტუდენტებს ვთავაზობ, ან მითხარით რა არ მოგწონთ უნივერსიტეტში. მაგრამ იქვე გვირჩიეთ, რას ფიქრობთ თქვენ, როგორ შეიძლება რომ ეს პრობლემა თუ რაღაც ცუდი თუ რა არის, როგორ გამოსწორდეს. მაგრამ ეს რომ მხოლოდ კრიტიკით არ შემოიფარგლოთ და ესე მოდი შენ რისი გამკეთებელი ხარ რომ გამოსწორდეს. არაერთი პროექტი შემოვიდა. მაგალითად, ძალიან სახალისო არის ველოსადგომები გაგვაკეთებიეს. ის სტადიონის წინ ველოსადგომი სტუდენტის ინიციატივა. ავტოპარკზე ადრე პრობლემა ჰქონდათ. მე მახსოვს წლების წინ სტუდენტებს მარტო ელექტრომასწავლებლები აპარკინგებენო და ჩვენთვის ადგილი არჩევა. იყო მაგალითად მოსაზრება იყო მაგალითად რომ იქ უნივერსიტეტის ავტოსადგომი სადაც არის შლაგბაუმი გაგვაკეთებია ყველა არ შემოგოშვა რაღაცა მოთხარი არა. ახლა თუ მოხდა ისე რომ ლექტორი უფრო ადრე მოვიდა და დააყენა მანქანა მე რა ვქნათ ხო მაგრამ თუ სტუდენტი მოვიდა მე ლექტორი ხორჩება ისე ამიტომ 9 საათზე რო ვიწყებ სწავლას მოვიდნენ ეს ჩვენი სტუდენტები და მოასწრონ სხვას დადგომა ნუ ახლა ჩვენი რესურსი შეზღუდულია ხო ახლა ქალაქში ეჭირს ზოგადად მანქანის დადგომა გაჩერება და იყო მაგალითად იმ სტუდენტური პროექტებით სტუდენტური ელექტრონული სამეცნიერო ჟურნალი ჩამოაყალიბეს სტუდენტებმა სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტებმა რაც განსაკუთრებით ძალიან მიხარია და დაიწყეს ამ სტუდენტურ რაღაცის აკუმულირება და გაუკეთეთ, დაუფინანსეთ, მივეხმარეთ რაც შეიძლება და იყო მაგალითად პროექტი უნივერსიტეტი ვთქვათ ასეთი პროექტი იყო ძალიან მომეწონა ეს ჩემი, შენი, ჩვენი სივრცეა ასე ვქნოდა და ეგ მავადიეთ და სანაგვეყუთებზე წარწერები, სახალისო წარწერები გააკეთეს რომ არ დაანაგვიანოთ და გაუფრთხილდით უნივერსიტეტს რაღაც ასეთი. კედლები მოხატეს, რა ვიცი რა გააკეთეს, ანუ თუ სტუდენტს სურვილი აქვს, მაგრამ მხოლოდ ის რომ აი კრიტიკის კი არ გვეშინია და კი რაღაც კი გაუცხოება კი არ მაქვს ამის მიმართ, მაგრამ კრიტიკა მე მესმის მაშინ ჯანსაღი კრიტიკა, ასე ვთქვათ, როდესაც არ მოგწონს, ბატონო, ჩვენ ღია ვართ, მოდი ერთად გავაკეთოთ. ანუ კრიტიკას თან ერთვის რეკომენდაცია რისი გაკეთება შეიძლება. ხო, ანუ იმიტომ რომ შეხედათ უნივერსიტეტი იყო სტუდენტებისთვის არის და სტუდენტებმა უნდა გვითხრან როგორ ჯობია რომ რაღაც გავაკეთოთ და ბევრი მაგათი მოსაზრება, დამოკიდებულება, შეხედულება ну შეძლებს დაგვარად გაგვითვალისწინებია და ასეთ პროექტებს როგორ თვითმმართველობა ცალკე ავითარავთ ჩვენ ცალკე ვცდილობთ რომ განავითარო და ასე შემდეგ. დიახ, მე ჩავიკითხავ იმ კრიტერიუმებს, რომელიც ავტორიზაციისთვის იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. გამართული ინფრასტრუქტურა, ინვენტარი, ლაბორატორია, ლექტორმასწავლებლების კვალიფიკაცია, უნივერსიტეტის კვლევითი პოტენციალი. ამ მათ შორის, ანუ ყველაზე მეტად სად აქვს პრობლემა უნივერსიტეტს დღეს? ანუ ამ ავტორიზაციის მომზადების პროცესში, როდესაც თქვენ ამზადებდით დოკუმენტს, რა პრობლემას წააწყდით, რომელზედაც დაფიქრდით და თქვით, რომ ოი ეს მართლა ძალიან დიდი დილემა გქონია. დილემას ვერ ვიტყვი, თუმცა პრობლემები საკმაოდ არის. პრობლემები ოღონდ როგორ იცი, ის კი არა რომ დაუძლეველი ან რამე. უბრალოდ ეს არის დროის საკითხი, იმიტომ რომ ყველაფერს ერთგვარად მოგვარება არ ხდება, შეუძლებელია და ზოგიერთი პრობლემის მოგვარება წინსწრებად რაღაც საკითხების გადაწყვეტა საჭიროებს, რომ იმის მოგვარების დრო დადგეს და ასე შემდეგ. იყო მაგალითად სტუდენტებმა დააფიქსირეს კომუნიკაციის პრობლემები, ვთქვათ, ფაკულტეტებთან, ადმინისტრაციებთან დაკავშირებით რაღაც პასუხს არ უცემენ, ხანდახან პრობლემებია სტუდენტებმა, თუმცა ეს ახლა თავის მართლების საშუალება ჩვენ არ გვაქვს. ავდექი და ეფექტური კომუნიკაცია ტრენინგი მომენტ გადავამზადეთ ეს ხალხს საჭიროებმა კიდე გავაკეთეთ. თუ ვინმე ნამეტანს შვება და რა აქვს საშუალო, ბოლოს და ბოლოს შეველევით რაღაცას და ეს იქნება, რა ვიცი. ყოველ შემთხვევაში ჩვენი სტრატეგია არის ის კი არა რომ თქვა აღმოვაჩინოთ პრობლემა და ამის გამო ეგრევე ვთქვათ ჭიქაში ხარიშხალი ავდეხოთ არა პროცესი უნდა იყოს დინამიური ყველას უნდა მიეცეს განვითარების საშუალება იმ მოთხოვნების შესაბამისად რომელსაც დრო გვიყენებს ჩვენ კი არ ვაყენებთ მაგალითად ახლა თუ რაღაც 30 წლის წინ ვთქვათ ვენეციური ჩოთკი საკმარისი იყო რაღაცა საანგარიშოდ აღარ ვართ ახლა იმ 30 წლის წინანდელ პერიოდში და სულ სხვა მოთხოვნები არის ხო ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად ვითარდება მე მაგალითად ვერ ვეწერ ჩემი შვილები უფრო ჩართულები არიან ამ პროცესში და
არის საკითხები, რომელსაც ჩვენ ვავითარებთ და ჩვენ რა მეგულისხმობ უნივერსიტეტი, იმიტომ რომ უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ ადმინისტრაცია, არ არის მხოლოდ სტუდენტი, ეს არის ერთი დიდი ერთობლიობა, რომელიც ქმნის უნივერსიტეტს როგორც ერთიან მთელს. და ერთიანი მთელის თვისობრიობაზე მოქმედებს მისი მდგენელებიც, ხომ? სტუდენტები, აკადემიური პროფესორი, ასე შემდეგ. ანუ უნივერსიტეტი დღეს რასაც წარმოადგენს, ეს არც მარტო რექტორის ბრალია, თუ რამე გაფუჭებულა თქვა, ან არც მარტო სტუდენტის სიკეთეა, თუ რამე გაკეთებულა, ხომ? ეს არის ერთობლივი ძალისხმევის შედეგი და ჩვენ რა ძალისხმევასაც ვდებთ, რა შრომასაც ვდებთ ამ უნივერსიტეტის განვითარებაში, იმ შედეგის წინაშე ვდგავართ ახლა, ხომ? ანუ აქ არის პასუხისმგებლობის თანაბარ განაწილებაზე და რაც თავარია გადაწყვეტილების მიღებაში და პროცესების წარმართვაში ჩართულობის შესაძლებლობის განვითარებაში, როგორც პერსონალისათვის, ისე რა თქმა უნდა სტუდენტებისათვის. ბევრი სამსახური, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს უნივერსიტეტში, მთლიანად სტუდენტებთან დაკომპლექტებული. მაგალითად, სტუდენტურ სერვისები რაც გავაკეთებთ, მარტო სტუდენტები არიან. ემსახურებიან თავიანთ ანატოლებს. მაგალითად, უნივერსიტეტის Facebook-ს სტუდენტი მართავს. რას დაგვიწევს იქ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არანაირი დიქტატი ჩემგან არ არის, რომ აბა ეს თავისუფალი უნდა იყო, რა, იმიტომ რომ შენ გიზდის ეს პასუხისმგებლობა და სხვანაირი ხდები რა, შენ თვითონ მე როგორც უნივერსიტეტი. ბიბლიოთეკაში ხარისხისმად ახლა სტუდენტები იყვნენ ჩართული თვითშეფასების კეთებაში. აი მე არ ვიცი რა, იმ ხელა წვლილი მიუწვევს ჩვენ სტუდენტებს, რომლებიც კარგა ხანია ტუტორებად მომზადეთ თავიანთ ანატოლებს, უმცროს კურსელებს ეხმარებით. ახლა რო ჩამოთვალა სახელები და რომელიმე გამორჩება და შევწყვები და ამიტომ ყველას მინდა მადლობა უთხრა. იმდენად დიდი უზღვავი სამუშაო გააკეთა ამ ბავშვმა, ძირითადად აი ტექნიკური ესეთი შავი სამუშაო, ცოტა ფუტკარივით იშრომეს ამ ბავშვმა და თუ ის პირველი გამოხმაურება ნამდვილად არ იყო ცუდი, ამ ბავშვების არის უზარმაზარი ღვაწლი. გასაგებია, ეს რაც შეეხება სტუდენტებს, მაგრამ რამდენად ეწევიან, ასე რომ ვთქვათ, ცოტა უხეშად, აკადემიური პერსონალები იმ ყოველდღიურ გამოწვევას, რომელიც 21 საუკუნეში უმაღლეს სასწავლებლო საქმეა, ამ შემთხვევით არ გეკითხებით ბატონო გიორგი, იმიტომ რომ აკადემიური პერსონაჟი ყოველთვის იყო კრიტიკის საგანი, თუნდაც თქვენი მოსვლის დღიდან ამ უნივერსიტეტში სულ იყო იგივე სტუდენტებიდან, იგივე ლექტორების მხრიდან. ჩემამდე არ იყო თუ ვერ მივხვდი. არა, დიახ, ანუ მაშინ უფრო მწვავედ იყო, გაფიცვებიც იყო, რაღაც ბრიფინგებიც ჰქონდათ, ანუ დღეს როგორი ვითარება ამ კუთხით? კიდევ ერთხელ ვამბობ, გავმეორდები უბრალოდ, რომ უნივერსიტეტში რა შედეგის წინაშე ვდგავართ, ეს არის ან ყველამ ერთად შევძელით, ან ყველამ ერთად რაღაც ვერ შევძელით. აკადემიური პერსონალის განვითარებაზე ზრუნვა რომ ისინი რაც შეიძლება მეტად შეესაბამონ თანამედროვე მოთხოვნებს, ხდება რამდენიმე ეტაპად და უფრო მეტად განვითარდება ეს პროცესები სამომავლოში, იმიტომ რომ ეს ადამიანური რესურსების მართვის სტრატეგია, რაც გითხარით, სწორედ მაგაზე არის ორიენტირებული. ერთი ის, რომ როდესაც უნივერსიტეტი კონკურსების წესით არჩევს თანამშრომლებს, მithumetas ჩვენ როგორც კი ჩვენი ჩასატარებელი გახდა კონკურსი, მაშინვე გავაკეთეთ ის, რომ გარდა მხოლოდ საბუთებით კონკურსისა ავდოქი და კომისიებს დავავალეთ და ვთხოვეთ, რომ ჩამოვბრძანდით და ყველა კონკურსად პირადად შევხვდით. მეც მაგალითად კომისიის წინაშე პირადად გავედი და პირადად ჰქონდა ჩემთან ინტერვიუ. აი, რამდენიმე ექსპერტმა თქვა, რომ ინტერვიუს შემდეგ ჩვენი თქვა მხოლოდ დოკუმენტური რევიზიის შედეგად მიღებულ შედეგს ვნახეთ, ინტერვიუს მიერ აღებულმა კურევანას შემდეგ მეტნაკლებად თქვა რაღაცები ცოტათი შეცვალა. ანუ რისი თქვა მინდა? ჩვენ არ დაგვიმალავს და არ დაგვიფარავს რაც გვინდოდა და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ადმინისტრაცია კი არ ატარებს კონკურსს თქვა, არამედ უნივერსიტეტს სჭირდება უკეთესი და უკეთესი თანამშრომელი. ექსპერტებს მიტომ ვიწვევდით და ვიწვევთ იმისათვის, რომ ისინი მოგვეხმარონ, რომ ახლა არ შეიძლება რექტორმა და მოადგილეთა ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ყველა დარგის მიმართულებაში კომპეტენტური იყოს, რომ გადაწყვეტილება მიიღოს, რომ ამიტომ ვიწვევთ ექსპერტებს იმისათვის, რომ ისინი მოგვეხმარონ, ჩვენ რომ უკეთესები შევარჩიოთ. თვლი რომ ამ მიმართულებით ნამდვილად გადაედგა ნაბიჯები 2014 წელს, როდესაც ჩავატარეთ კონკურსები და ამაში სამის გამოხმაურება ჰქონდა, რა თქმა უნდა, ხა კონკურსი იმის არის, რომ ყველა გმაყოფილი ვერ იქნება, მაგრამ ჩემთვის თავარი იყო ის, არა ის, რომ თქვა ყველა გმაყოფილი ყოფილიყო. არამედ ვინმეს არ ქონოდა შტაბის წევრი, არ დარჩენოდა თქვა განცდა უსამართლობის, დაჩაგვრის და რაღაც ასეთი. თუ აბსოლუტური უმრავლესობას ეს განწყობა არ დარჩენია, მაშინ რაღაც დადებითისკენ მიმავალი პროცესია, ხომ? ახლა ამ ზაფხულშიც გვიწევს ჩვენ კონკურსების ჩატარება და ამ კონკურსებში უკვე თანამედროვე ავტორიზაციის და აკრედიტაციის სტანდარტები, რასაც გთხოვს, აი იმ მოთხოვნების ინტეგრირება უკვე მოგვიწევს იმაში. იმიტომ კი არა, რომ მე ვინმეს ვემტერები.
არამედ იმიტომ, რომ უნივერსიტეტის მიმართ მოთხოვნები გაიზარდა და უნივერსიტეტი რომ მზარდი მოთხოვნა და მის მიმართ წაყენებული ეს მოთხოვნები დააკმაყოფილოს, უფრო მაღალი მოთხოვნების საფუძველზე შერჩეული კადრი ჭირდება. როგორც აკადემიური, ისე ტექნიკური. ნებისმიერი. და შესაძლოა ვინც დღეს არიან ლექტორ-მასწავლებლები, ისინი აღარ იყვნენ ამ კონკურსის, ან თუნდაც ამ მოთხოვნების შედეგად, იმიტომ რომ ყველაფერი იცვლება და მოთხოვნები მოდი ასე ვთქვათ რა, შეიძლება პიროვნება, რომელიც ჩვენთან მუშაობს ახლა, ვთქვათ, თბილისში ჩვენზე უფრო სახელოვანი უნივერსიტეტის თანამშრომელი გახდეს, რომ იმგეს აჯობა. თუმცა ჩვენთანაც იყო ფაქტები, როდესაც უფრო დაბალი რანგით რო იყო, ვთქვათ, ასოცირებული პროფესორი რო იყო ადამიანი, კონკურსის შედეგად ყოფილ სრულ პროფესორებს წინ გახდა სრული პროფესორი და ვიღაც გახდა ასოცირებული პროფესორი. იყო შემთხვევა, საერთოდ გარედან მოვიდა ადამიანი, უნივერსიტეტში არ მუშაობდა, თავისი მონაცემებით აჯობა და უნივერსიტეტში ვინც იყო თანამშრომელი, იმათზე წინ გახდა ასოცირებული პროფესორი, თქვათ. ანუ ეს ჩემთვის არის ძალიან ჩემი აზრით უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე და აი სამართლიანი პროცესი. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის კონკურსი, ღია კონკურსი და როდესაც იტყვის უნივერსიტეტი, რომ ეს ადგილი ვაკანტურია, ასეთ ვაკანტურ თანამდებობას სახელი და გვარი არ აწერია, ის არავის არაა. ეს არის უნივერსიტეტის. და უნივერსიტეტი ვალდებულია ეს თავისი საშტატო ერთეულები იმ მიმართულებებზე გადაისროლოს, სადაც სტუდენტის უნდა მიმართულება მაღალი არის, კვლევითი პოტენციალის განვითარების შესაძლებლობები არის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ჩვენ როდესაც ამ შტატების განაწილებას, რა თქმა უნდა, ფაკულტეტების სრული ჩართულობით დავიწყებთ, აუცილებლად მივიღებთ ხედველობაში, სად რა პროცესები ვითარდება უკეთესად. მაგალითად, მაქვს ფაკულტეტები, რომლებსაც ძალიან ბევრი სტუდენტი მიმართავს. შესაბამისად, ამას პედაგოგიური გამოცდილების დიდი ოდენობის კადრი ჭირდება, ხო? მაქვს სპეციალობები, მაგალითად, რომელიც თვითონ თავისი სტუდენტი შეიძლება ნაკლები ყავს, თქვა ფიზიკა. მაგრამ მთელი ინჟინრებს, მათემატიკოსებს, ინფორმატიკებს, ეს ხალხი ემსახურება, ხო? ანუ შეიძლება თვითონ არ ქონდეს პროგრამა, მაგრამ ეს ხალხი საჭირო იმისათვის, რომ მთელი უნივერსიტეტის სივრცეს მოემსახუროს. არის სპეციალობები, რომლებსაც შეიძლება ბევრი სტუდენტი არ ყავს, მაგრამ უამრავი გრანტი აქვს რუსთაველის ფონდიდან აღებული და ასეულ ათასობით ლარის სიკეთე აქვს უნივერსიტეტში შემოტანილი. ხა იმის გამო, რომ იმ პროგრამაზე სადღაც სტუდენტი არ მივიდა, 50 სტუდენტი და მივიდა მხოლოდ 20, ამის გამო რა გავყაროს ხალხ უნივერსიტეტიდან სისულელია. იმ ხალხ პირიქით შენარჩუნება და მოფერება უნდა, რომ ასეთი ხალხი არ გაგექცეს თუ არა, ასეთ ხალხს ნადირობს ნებისმიერი უნივერსიტეტი. ის რომ პროცესი ჩვენი ფუნქცია არის რა ადმინისტრაციის, რომ აუცილებლად პროცესი უნდა იყოს ღია, გამჭვირვალე, შეჯიბრებითობის პრინციპზე დაფუძნებული და იყოს ესეთი, რომელიც იმ შედეგებზე იქნება ორიენტირებული, რომელსაც უნივერსიტეტი ცდილობს რომ მიაღწიოს. ხა მაგალითად, ბევრი მინაწყენდებოდა და ამას არაერთი ხან პასკვილი დაწერეს, ხან მიჩივლეს რაღაც რისთვის. როგორ გვაკადრე და მეცნიერ თანამშრომლებს რაღაც უძახიან თავის, უცხოენის ცოდნას რატო გვიმოწვა. მე ვთქვი, მაინტერესებს, მე ვთქვი, თქვენი კვლევის შედეგები რომელი ენოვან სივრცეზე ვრცელდება, ან რომელი ენოვანი სივრციდან ღებულობ თქვენ ინფორმაციას თქვენ სფეროში მიმდინარე სიახლეებზე. ხა საქართველოში რა ვითარება, ხო ვიცით, ხა ძველი ანეკდოტის არ იყოს, მეგრული და კალკულატორი აღარ ყოფილი სამსაქმოს ბატონო ჩემო, უნდა უცხოენა, ევროპული ენები განსაკუთრებით, უნდა თანამედროვე ტექნოლოგიების ფლობა და ასე შემდეგ და ხა მე რო თავი სირაქლემას პოზიციაში ახლა მიწაში დავიჯარგო და თქვა რომ არაფერი არც არაფერი ფუჭდება, თქვენ მაპატიებთ მასმედი, ან სტუდენტი მაპატიებს, ან მისი ოჯახი მაპატიებს, არ მაპატიებს და მართალი იქნება. მე ახლა ხშირად ვიძახი ხოლმე. ჩვენ რაც არ გვინდა რომ ჩვენ შვილებს ვინმე გაუკეთოს, მოდი ჩვენც ნუ გავუკეთებ სხვა შვილებს. ხა ჩემმა შუათანაშვილმა ძალიან ხისტად განვეცხადა რომ შენთან ვაბარებ. და უნდა მოიმზადოთ თქვენ ამისთვის. ჩემი შვილისთვის არა, ჩემი სტუდენტი ყველა ჩემი შვილია. და ვცდილობ ახლა ყველა ახლა როგორც ჩემ შვილებთან ამაკ ახლა მენტორული და ესეთი არ უფრო მეგობრულ ვცდილობ. ხა ისინი ამდენად ღებულობენ, მე ვცდილობ. ხო, აი რაღაც ასეც ვცდილობ, იმიტომ რომ იმათ რო უყურებ, იმათ ჩემი შვილების თვალებში უყურებ, სხვანაირად არ შეიძლება რა უნივერსიტეტში მუშაობა. და ჩემმა შვილმა მეთქვა რომ მე ვიკითხეო და სამართლის პროგრამა, მედიცინის პროგრამა, ასე ძალიან პოპულარული და მაგარი პროგრამები ქონიო და მე ვაბარებ სამართალზე. აი ჩემმა შვილმა რო გადაწყვიტა მისმა რამდენიმე თანაკლასელმა, რომელიც თბილისში მივიდა, თქვა ეს თუ აბარებს, საკითხო კაი სიტუაციაა და 4 თუ 5 სტუდენტი და თან როგორი ბავშვები, იცი კინგსის ტურები რო აქვს მოგებული და რავი ძალიან ესეთი უქროს მედლებზე რო დაამთავრებეს უწევთ. ხო, ისეთ თქმა მინდა.
მე სხვადასხვა უფროსმა თბილისში ჩააბარა მოტივი მითხრა იმიტომ რომ მე მარტო უნდა გამოვცადო რას ვიზამ და იქ რომ შენთან რომ მოვიდო ყველაფერი შენი სახელით გამიკეთდება და არა მე თუ უნდა გავიკვლიო და ახალი მომმართოს მაშინ უნივერსიტეტის რამდენიმე თანამშრომლად სტუდენტებთან ვთქვამთ რომ ჭორიგნო არ მინდა გამოვიდეთ უბრალოდ ხუმრობით ვამბობ ხავთაძეც რო კაი უნდადეს ამ უნივერსიტეტში თავის შვილს თბილისში კი არ გაუშვებდა აბადონო მომყავს ჩემი შვილი აქ ამ უნივერსიტეტში და მესამეც გოგონაც ძახის უეჭველი სამედიცინო ნაჭავაბარო შენთან მიხარია რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს რაღაცაზე მეტყველებს ხო მაგალითად მობილობაზე თქვი რომ სამჯერ მეტი გადმოდის ვიდრე გადადის ახლა მართლა დამაინტერესა თუ ჩვენთან გინდოდათ სად გარბოდით მაშინ ხო თუ სხვაგან წახვედით მაშინ რაღაცა მოდიხართ მიზეზი იყო ბევრნაირი რაღაც თქვეს მაგრამ განსაკუთრებით გამოიკვეთა რა რომ იქ რომ სადაც ვიყავით არ ვიტყვი ხა სად რა თქმა უნდა იქ რომ ვიყავით ხო მივხვდით რომ იგივე განათლება აქაც შეგვეძლო მივიღოთ აქაც შეგვიძლია მივიღოთ ეს ერთი მაგრამ ყველაზე მეტი ამბობს რაც რითაც მართლა ამაყივა წერეთლის უნივერსიტეტში გადმოვდივარ იმიტომ რომ გავიგეო რომ მაგ ყოველგვარი ჩაწყობის და უბედურების გარეშე თუ კარგად თუ ივარგებ უპრობლემოდ გადიხარ ევროპაში სასწავლებლად თქვენ ვერ წარმოიდგინეთ რამდენად ბედნიერი და გახარებული ვიყავი რომ აი ეს დამისახელეს მიზეზებად ბავშვები და ეს ერთ-ორს არ უთქვამს და ის იგივე მაგალითად 2011 წელს ჩვენი საგარეო სამსახურის დათო გეგეჭკორთან ერთად რო დავიწყეთ ამაზე ზრუნვა ორი სტუდენტი ძლივს ნახეთ ვინც თანახმა იქნებოდა რომ ევროპაში წასულიყო კაცვლითი პროგრამით ზოგს შობელი არ უშვებდა ზოგს არ ვიცი რაღაც ასეთი ახლა რა ვიცი მე თქვა თუ სწორად მახსოვს რაღაც 50 ადგილამდე მაინც აქვს და ერთ ადგილზე მოდის ერთი 10 კაცი მაინც მოდის იმხელა კონკურსი არის ოღონდ წავიდი გაზრდილია მოთხოვნა თვითონ ანუ ეს ბავშვები გაქცევაზე კი არ არიან ასე არ გამიგოთ ანუ ბევრს ამ შესაძლებლობას იყენებენ ასე ვთქვი რითაც ნამდვილად ამაყივა რა თქვენ სასწავლებლო სათავეში მოდგახართ 2010 წლიდან ჯერ კიდევ მაშინ როდესაც დაინიშნეთ დირექტორის მოვალეობის შემსრულებლად და შემდეგ 2011 კონკურსის გზით როდესაც მოხვედით და ამას იმიტომ გეკითხებით რომ ყველაზე კარგად იცით თქვენ ამ სასწავლებლების პრობლემები და მიღწევები შეიძლება შეკითხვა უცნაურად ჟღერდეს მაგრამ მართლა მინდა გუწრფელად პასუხი მოვისმინო რა არის ის ძირითადი და მნიშვნელოვანი რის გამოც უნდა გაიაროს და მოგცეთ ავტორიზაცია თუ შეიძლება სულ ერთი წინადადებით წინა შეკითხვა არ დამისრულე აი ერთ-ერთი პრობლემა იყო კიდევ HR ადამიანური რესურსების მმართველობა ერთი იყო კიდევ კვლევითი პროფილის და სტრატეგიის ფორმირება რომელიც პოლიტიკა გავწერეთ და ახლა მუშაობთ ექსპერტთან რომელიც საბოლოო სახეზე ანუ უნივერსიტეტს გარდა საგამართლებლო პროფილისა პროგრამები რაც აქვს ექნება კვლევითი პროფილის რომელთაც ის წარდგება საერთაშორისო საზოგადოების წინაშე და ამით კარგად შეიკრება მოკლედ ეს წრე ახლა დაუბრუნდებით თქვენს ამ შეკითხვას უნივერსიტეტის მთავარი ძლიერი მხარე ერთ-ერთი მთავარი ძლიერი მხარე რაც აი ამ პროცესმა ახლა დავიწყეთ ჩვენ მზადება უკვე შაშანამდე დაწყებული გვაქვს ესე როგორც კი ავტორიზაციის სტანდარტები დამტკიცდა კი არა პროექტი რო გამოქვეყნდა იქედან დავიწყეთ მზადება და ძალიან ბევრი ვიმუშავეთ თუმცა არანაკლებია კიდე გასაკეთებელი ასეც უნდა იყოს თავარი არის ის რომ ჩვენ ვართ ჩვენთან არსებული სიტუაციის მიმართ ადეკვატური დამოკიდებულების მქონე უნივერსიტეტი. ანუ არ გვწვენია ვაღიაროთ ის პრობლემები, რომლებსაც ვაწყდებით, თუმცა ვიცით რომ ეს პრობლემაა და წარმოდგენილი გვაქვს როგორ შეიძლება ამ პრობლემას უმკურნალოთ. თუ გავითვალისწინებთ ზოგადად ქვეყანაში რა ვითარება უმაღლეს განათლების სისტემაში, ეს არ თუ ისე ცუდი დამახასიათებელი შეიძლება იყოს უნივერსიტეტის, რომ მანაც ეს მისი პრობლემები და როგორ თან გვაქვს სწორი წარმოდგენა იმაზე, ნუ ეს სწორი წარმოდგენა ასე ვთქვათ, თუ ძალიან ხმაღალი ნათქვამი არ გამომდის, არის ის რომ ჩვენ ავტორიზაციის პროცესის პილოტირება გავაკეთეთ ჩვენ ხარჯზე. ახლა ამ საერთაშორისო პროექტებში ყოფნის დროს ძალიან ბევრი საერთაშორისო ექსპერტი გაგვიხდა როგორც გულშემატკივარი და მეგობარი. რაც ჩვენი ძალიან სერიოზული ძალა. არანაკლები მეგობრები გვყავს თქვა საქართველოში, მთელ საქართველოში, მათ შორის ექსპერტთა კორპუსშიც და ჩვენ რო გავაკეთეთ, მოვიწვიეთ ერთ-ერთი აღიარებული ევროპელი სპეციალისტი, პროფესორი მილან პოლი, რომელიც ინგლისის აკრედიტაციის სამსახურს ამოწმებდა. ახლა ვაგლახად ინგლისის ხარისხის განვითარების სამსახურს არ შეამოწმებიებენ, ხო და ეს არის ჩვენ ძალიან ახლო მეგობარი,
გულშემატკივარი, რომელიც კომისიის თავმჯდომარედ მოვიწვიეთ ამ ავტორიზაციის პილოტირება, როცა გავაკეთეთ. ორი ექსპერტი ქართველი იყო, ძალიან აღიარებდა კარგი სპეციალისტები და მათი რეკომენდაციები, როდესაც დასკვნის ნაწილი, როდესაც მოვისმინეს შეჯამება ამ საპილოტირების პროცესის, ერთ-ერთმა მათგანმა თვალწრემლიანმა მოგილოცა რა? გილოცავთ, რომ ერთად ხართ და ამ დოკუმენტს აშკარად ეტყობათ, თქვენ ეს ერთად შეძელით. ანუ მეორე ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, დადებითი მომენტი უნივერსიტეტის არის ის, რომ ერთიანად საქმის კეთების უნარი რო გამოვიმუშავებთ ამდენ ტანჯვაწამებაში. ხუმრობით რა თქმა უნდა. ეს ერთად საქმის კეთების უნარი რო გამოვიმუშავეთ და თან ერთად საქმის კეთებაში რაღაც ფუნქციური განაწილების დალაგებაც მოხდა, რომ იყო მაგალითად ჩვენ სამსახურები აღწერილობები გავაკეთეთ თითოეული თანამშრომლის, თითოეული პოზიციის. მოხდა რაღაც გადაკვეთები იყო სამსახურებს შორის, ესენი გავასწორეთ, სტრუქტურები შევცვალეთ. ანუ ყველა გაიმიჯნა ეს სამსახური შენ ამ ნაწილზე ხარ. მაგალითად სასწავლო პროცესის ორგანიზაციულ მხარდაჭერაზე რო არის სასწავლო პროცესის მართვის სამსახური, პასუხისმგებელი თქვა მის ხარისხობრივ შეფასებაზე და თქვა რა ხარისხით მიდის სწავლა. სტუდენტებთან ამაზე ხარისხის მართვის სამსახური, თუმცა ორივე დაიგე პროცესის სამსახური. ამაში დეკანატების როლი ასე შემდეგ. ანუ ბევრი ისეთი პროცესი დაიძრა და მოძრაობაში მოვიდა. თითქმის სისტემები შევქმნით ჩვენ, შემიძლია ასე თქვა და ითვით შეფასების ანგარიში რომ დავწერეთ, იქ არ არის როგორ იცი, აი ქუთაისურად რო ვთქვა, პოსლებზე ჩაწერილი არაფერი არა. იქ არის დაწერილი რა ჩვენ ეს ვართ და უახლოესი რაღაც პერიოდის განმავლობაში ვაპირებთ რომ ეს გავაკეთოთ. ანუ კომისია რომ მოვა შეგვიმოწოს, მართლა ვიყავით თუ არა ის, რაც დავწერეთ და მართლა გავაკეთეთ თუ არა ის, რაც ვთქვით რომ გავაკეთეთ მათ მოსვლამდე. ანუ ეს არ იქნება, თან საინტერესო არის რა, ესეთ წინა ავტორიზაციის დროს კომისია რომ მოდიოდა, იყვნენ ძირითადად, კომისია აკრედიტაციის ხარისხგამთავრების სამსახურის თანამშრომლები, ექსპერტებიც იყვნენ. ახლა თითოეულ სტანდარტთან მიმართებით მოდის შესაბამისი მაგალითად აუდიტორი შეიძლება მოვიდეს ფინანსური ნაწილის მეშვიდე სტანდარტის დაკმაყოფილების და შესაბამისობის დასადგენად. ანუ ესეც ერთგვარად რთული მომენტია, ხო, აი უშუალოდ სპეციალისტი, აი იმ სფეროს და დარგის სპეციალისტები მოვლენ, რომელი ნაწილშიდაც გამოწვევენ. ესეც უზარმაზარი პასუხისმგებლობა, ანუ თქმა იმისა, რომ ესე იგი პროცესი იმის თქმა მინდა, რომ პროცესი მომზადება არ იყო იოლი, მაგრამ არანაკლებ, ასე ვთქვათ, საპასუხისმგებლო არის უშუალოდ კომისიის მუშაობის პროცესი, ვინაიდან რამდენიმე დღიანი ის იქნება, სულ შეხვედრებზე ორივე, წინასწარ აპირთული იყო ყველა ინფორმაცია და დოკუმენტები წინასწარ გაეცნობიან და ჩამოსვლის რამდენიმე დღის განმავლობაში მთლიანად მოახმარენ იმას, რომ შეხვდნენ სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებს, სტუდენტები, კურსდამთავრებულები, როგორც ვთქვით, კონკრეტულად. ანუ ესეც საკმაოდ ზრდის პასუხისმგებლობას. იმიტომ უნდა მიეცეს სახელმწიფო უნივერსიტეტის ავტორიზაცია კიდევ რომ ყავს გადასარევი სტუდენტები. ძალიან მიყვარს ჩემი სტუდენტები და მადლობელი ვარ მათ, იმიტომ რომ შეიძლება ყველა არა, მაგრამ უმეტეს ნაწილს გულწრფელად უყვარს უნივერსიტეტი. არის ისინი, რომლებიც მე მართლა გული მწყდება, რომ რადგანაც არ უნდა გძულდეს ვინმე უნივერსიტეტში, უნივერსიტეტი რატო უნდა გძულდეს, ამას ვერ ხვდები და იყო რამდენიმე ესეთი ფაქტი, რომელმაც არ გავბრაზებული ვარ, მაგრამ გული დამწყდა ნამდვილად. მაგალითად, ძალიან ცნობილი ფაქტია, სიები რო იყო სტუდენტთან გამოქვეყნებული. კი. ხო, პერსონალური მონაცემების გამოქვეყნება, დიახ. და რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ სპეციალურად მოვიწვე ინსპექტორის აპარატის თანამშრომლები, ტრენინგები ვატარებია ჩვენთან. რამდენიმე კვირით ადრე ზუსტად ამ საკითხზე ჩაუტარდათ. ხო, კი ბატონო, მაგიტომ მოვიყვანეთ ესე ადმინისტრაცია შევახოზე ფაკულტეტის მას შევას. მანუ არაფრით არ უნდა მომხდარიყო და ამათ ძალიან გავბრაზდა. მაგრამ იმ სტუდენტს, რომლის მადლობელი ვარ, რომ მიგვითით ამში, მაგრამ ვიდრე ტელევიზიაში გამოგვაჭენებდა, ხო შეიძლება იქვე ეთქვა ვინმეს ეს არასწორს აკეთებდა ჩამოხსენითა, ხო? ალბათ რაღაც ამ ნაწილში მეტი სითბო ეკუთვნის. მე არა ბატონო ჩემო, უნივერსიტეტს მეტი სითბო ეკუთვნის თითოეული ჩვენგანისგან ალბათ და მეტი სიყვარული. 85 წლის გავხდით ბოლოს და 85 წლის აღნიშვნა დავიწყეთ, რომ ერთ-ერთგან საყვედური გამოუცხადა და 500 ლარი დაგვაჯალიმეს. მადლობთ ბატონო. ეს იყო სრულიად სამართლია, არა, ამაზე უდნავე. დაგაჯარიმეს ამაზე. კი, 500 ლარი დაგვაჯარიმეს.
ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ეს იყო სამართლიანი და ეს იყო სტუდენტმა გადაჭრა სავსების სწორი ნაბიჯი, რომ ეს გააკეთა. ანუ შეიძლება, მე არ ვიცი შეიძლება ვინმეს უთხრა და თუ დააფიქსირა სტუდენტ თავისი სურვილი და ვიღაცა ულებელყოფა გააკეთა, ხო? ნამდვილად ღირსი იყო ის რაც, მაგრამ ალბათ მე ასე ვიზამდი, რომ იქვე ვიტყოდი, რომ არაა ეს სწორი და ნუ იზამთქო. ნუ ეს ძალიან ისეთი კერძო შემთხვევა. მე იყო ხოლმე ხანდახან მასში სოციალურ ქსელებში ნახო, რომ მაგალითად გული დასა უბრალოდ უნივერსიტეტს არ ეკუთვნის, თუ არა მე თუ ჩემი რამე არ მოხდოდ, მე მლანძღო რამდენიც უნდა თუ ადამიანი. არის ის რომ აი მაგალითად, მაგრამ მე არაერთხელ მithქვამს, რომ იმდენად ძლიერ მაგალითად ბევრი მიმართულებით, ძალიან ბევრ კონკურსებს იგებენ ჩვენი სტუდენტები. კონკურსებსა საერთაშორისო ასპარეზზე რომ მიდიან სულ მადლობებით და ესემით გვიბრუნდებიან წარჩინებული მაღალი ქულებით ეს საერთაშორისო პროექტებში რო ჩართულები რო არიან. კონფერენციები თუ რაღაც ძალიან კარგად წარმოჩნდებიან ხოლმე, როდესაც ვღებულობ ერთობლივ პროექტებში, როდესაც ვღებულობ მონაწილეობას აპოლის სკოლებია, ამას სხვა უნივერსიტეტებთან ერთად, ნამდვილად ჩანან ჩვენები, რომ როგორც კარგები და ასე შემდეგ. ანუ ასეთი ახალგაზრდობის აღზრდა თუ შეგვიძლია, ამიტომაც მათ შორის ამიტომ გვეკუთვნის ავტორიზაცია. მე არის ის რომ ჩვენი ძალისხმევა რომ წარმართოთ უკეთესობისკენ წავიყვანოთ საქმე, არ არის მხოლოდ ჩვენი პოტენციალი შემოსაზღვრული და ყველა ეს ორგანიზაცია თუ პარტნიორი, ზოგადად პარტნიორი იქნება უნივერსიტეტი, კვლევით დაწესებულება, ბიზნეს ორგანიზაცია ასე შემდეგ, რომელიც მადლობელი ვარ ყველასა და ბევრი ყავს, როგორც ქვეყნის ისე მის ფარგლებს გარეთ. ესეც ის ძალა არის, რომელიც უნივერსიტეტს უკეთეს ხდის ყოველწლიურად. მე არის ის, რომ უნივერსიტეტი უზარმაზარ სოციალურ ფუნქციას ასრულებს არა მარტო მისი წევრებისთვის, არამედ ზოგადად საზოგადოებისათვის და მათ შორის ჩვენი სიკეთეებით, შეხა ბიბლიოთეკაში რაც გვექნება ჩვენ სადაც გადმოცემის პროცესი მთავრდება ახლა. და აპრილში არის გახსნა. აპრილში მინდა ხოლმე 28 აპრილი მაქვს ნათქვამი და ძალიან დიდი მედი მაქვს რომ მოესწრება მანამდე ეს პროცედურული საკითხები, ჩვენ ყველანაირად გავთვალეთ, ჩვენგან შეფერხება არ იქნება. და აი იქ რაც სიკეთეებსაც შევქმნით და რაიმსაც ხო ის არ იქნება მარტო უნივერსიტეტის. ის ნებისმიერი საზოგადოების ნებისმიერ წევრს შესაბამისად გავაწევრიანებთ და მეთქოთ ყველა ის სიკეთე რომელიც გვაქვს ჩვენ უნივერსიტეტში, როგორც ამ ნაწილში უნივერსიტეტის ნაწილი, მისთვის იქნება ხელმისაწვდომი. ანუ იგივე მაგალითად საერთაშორისო პროექტებში პარტნიორ ორგანიზაციებს, მერიის წარმომადგენლები იქნებს, მათ შეუძლიათ ჩვენი კვოტებით ისარგებლონ ევროპის გაცვლით პროგრამებში მონაწილეობის მიღების. ესეც ხო სიკეთეა, რომელსაც მაგათებდა. არის მე ის მომენტიც, რომ ახლა ცოტა ესეთ რაღაც ცოტა ტრაბახზე რო გადავიდე, ყველაზე სწრაფად მზარდი და ყველაზე დიდი რეგიონული უნივერსიტეტი არის. და ბევრ ნაწილში, ბევრი მიმართულებით რეგიონული უნივერსიტეტები არ შემოწმება თუ იტყვი და არც ისინი ჩამოიტვლიან შეურაცხყოფად, ბევრ ნაწილს რაღაცაზე ჩვენზე აკეთებენ სწორებას, აბაწერეთელი რას აპირებს, აბა ის რას ფიქრობს, ასე შემდეგ. და ესე იგი, ერთად რო ავიღოთ ყველა რეგიონული სახელმწიფო უნივერსიტეტები, როგორც საუბარი, რეგიონული უნივერსიტეტი, იმაზე დიდი ავართ ჩვენ. ანუ ესეც ხათახა ყურადღების მიღმა დასატოვებელი არაა. გასაგებია, თქვენი პასუხებიდან ჩანს, რომ თქვენ ორ თვეში ელოდებით დადებით პასუხს, რომ თქვენ გაიარეთ ავტორიზაცია. რა იქნება ამის შემდეგ? ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ მივიღოთ დადებითი პასუხი. თუმცა ჩვენ ჯერ კომისიის ჩამოსვლას ველოდებით და შეიძლება ეს იყოს ორ თვეში, შეიძლება იყოს 4 თვეში. პრინციპში ჩვენ სხვადასხვა პირველები ვიყავით, ვინც შევიდანეთ ავტორიზაციის განაცხადი საქართველოში. 2011 წელსაც თუ სწორად მახსოვს, პირველმა ჩვენ მივიღეთ აკრედიტაცია, ავტორიზაცია და ეს იყო 3 სექტემბერს და ავტორიზაციის დებულე პროცედურას წერია, რომ არაუგენეს 6 თვით ადრე უნდა შეგვეტანა განაცხადი. ანუ 3 სექტემბრიდან 6 თვე ვინგარს გამოდის 3 მარტი, 3 მარტი ალბათ დედების გამო დასვენების დღე არის და 2 მარტს შევიტანეთ. და პროცედურა მოითხოვს ახლა იმას დამუშავების ეტაპზე, ეგ მასალებს სწავლობენ, უცხოელ ექსპერტებს უნდა შეუთანხმდნენ, რომ ჩამოსვლა შეძლებენ და ასე შემდეგ. სადღაც ივნისის მეორე ნახევარში რაღაც ასე, სადღაც ივნისის ამ პერიოდში ველოდებით პატივცემულ სტუმრებს. კეთილი და რა იქნება ავტორიზაციის გავლის შემდეგ, ანუ რა მოხდება? რას უნდა მაგაზე თქმა დამავიწყდა მაგაზე პასუხის გაცემა. რას უნდა ველოდოთ და უნივერსიტეტი, ესე იგი, რაც რო საუბრობდით რამდენიმე დღის წინ უნივერსიტეტში,
ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, რასაც ამ ავტორიზაციისადმი მზადებაში მივახციეთ, ფიქრობ არის ის, რომ უნივერსიტეტის წევრების უმეტესი ნაწილის დამოკიდებულება და აღქმა ამ პროცესებისა ცოტა და მისადმი დამოკიდებულება შევცვალეთ. ანუ ავტორიზაციის მიღებით ჩვენ კი არაფერს ვამთავრებთ. უზარმაზარ თავსატეხს ვიწყებთ. ამ თავსატეხის გახსნას ვიწყებთ და ასე ვთქვათ პროცესების ანუ ავტორიზაციის მინიჭებით ნებისმიერი უნივერსიტეტი იღებს უფლებას, რომ პროცესები ავითაროს, ხო? და თან უკვე ყოველ რამდენად მახსოვს ყოველ 3 წელიწადში ერთხელ იქნება შეფასების ანგარიშის წარსადგენი. აი ყოველ საგრედად სამსახურს აქვს უფლება რომ მონიტორინგი ჩასვას. პერიოდული, ანუ შენ რასაც იტყვი რომ მე ამ დავალდებულებას აიღებ შენ თავზე, უსიკვდილოდ ის უნდა გააკეთო. ანუ თუ მაღალ მოთხოვნებს არ წაუყენებ საკუთარ თავს და რაღაც ამბიციო კარგი გაგებით ამაცაც არ გააკეთებ, შეიძლება ავტორიზაციის პრობლემა შეგექმნას. თუ ასეც აიღებ ვალდებულებას შენ თავზე, მე ის თუ არ შეასრულე, ის გახდება საპრობლემო. ანუ ავტორიზაციის მიღების შემდეგ ძალიან ბევრი პროცესი ახლებურადაც წარიმართება, ეს კონკურსები ჩასატარებელია და ასე შემდეგ და რაც აი ყველაზე მეტად რისი მოლოდინიცა მაქვს, ჩვენ უნდა გამოვჩნდეთ საერთაშორისო რეიტინგებში. იმ საფუძველზე, რაც ვიშრომეთ ყველა ერთად. ეს ერთ-ერთი მოთხოვნაც არის ასოცირების შეფურულებით. როგორ არის, იცით? სხვა არ მოგთხოვოს, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ეს ასე უნდა გქონდეს და ასე უნდა გავაკეთოთ. ვინაიდან როგორ არის, ესე კარჩაკეტილი ნატურალური მეურნეობა, კარგი რო ყოფილიყო შუა საუკუნეებში, მასზე უარს არ იტყოდნენ, ხო? ანუ ჩვენ თუ გვაქვს ამბიცია იმისა, რომ ჩვენ ქმნით, ვთქვათ, სიკეთეს, მათ შორის ჩვენი კურსდამთავრებულების სახით, რომელსაც საერთაშორისო მდგენელიც აქვს ამ სიკეთეს, ხო? ბევრი ჩვენი სტუდენტი კურსდამთავრებული საერთაშორისო ასპარეზზეც აღწევს წარმატებას. მაშინ ჩვენ როგორ შეიძლება რომ ვიყოს რაღაც რეგიონში თუნდაც 3500 წლოვანი ისტორიის მქონე ქალაქში ჩაკეტილი უნივერსიტეტი გამორიცხულია. ამიტომ თანამედროვე ტექნოლოგიების ახლა ჩვენ ძალიან ბევრ რაღაც პროცესებს, ასე ვთქვათ, საფუძვლებს ვუმზადებთ და სექტემბრიდან ჩვენ ძალიან მაგარ რაღაცებს ასე ვთქვათ, გავააქტიურებთ. ბატონო გიორგი, საინტერესო იქნება თქვენი პასუხი. ტექნოლოგიურ უნივერსიტეტთან დაკავშირებით რა გავლენას მოახდენს და იქონიებს თქვენზე? საერთოდ ამხელა უნივერსიტეტი კი არა, სადღაც სოფლის სკოლაში რა ხდება, იმას აქვს ჩვენზე ზეგავლენა, გამომდინარე იქედან ბოლოს და ბოლოს რა კატეგორიის სტუდენტი მოდის ჩვენთან, ხო? ასე რომ ზეგავლენა არ იქნებაო, ვინმე რო თქვას, ან თავს იტყუებს, ან არის რა ხდება ირგვლივ ქვეყანას. გავლენა თქმა უნდა ექნება. თუმცა მე ხა მაგალითად უფრო ოპტიმისტი ვარ მონებით და ყოველთვის ამბობ რომ ჭიქა ნახევრად სავსეა და არაცარიელია. და თუ ამ კუთხით ამ განწყობით ვისაუბრებთ, გავლენა იქნება ის რომ შეიძლება ამ ტექნოლოგიური უნივერსიტეტის განვითარებამ გარკვეულად მნიშვნელოვანწილად მიიზიდოს თქვათ სტუდენტები რა პროგრამებზეც ისინი აპირებენ რომ განავითარონ და ამ გარკვეული პრობლემების შექმნას ჩვენთან. თუმცა მოდი ამ საკითხს შევხედოთ ცოტა უფრო გლობალური გადასახედიდან. თქვენთვის როგორც ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი აქტიური წევრისათვის რა უფრო მნიშვნელოვანი არის რომელ უნივერსიტეტში რა პროგრამა იქნება თუ თქვენი შვილი თუ და თუ ბიძაშვილი თუ რაღაც რამდენად უფრო ხარისხიან განათლებას მიიღებს. ალბათ ეს მეორე ვარიანტი, ხო? ანუ ჩვენ თუ თანხმდებით რომ ქუთაისის ერთ-ერთი ფუნქცია მე არაფრით არ მინდა უარი ვთქვა საპარლამენტო დედაქალაქის ფუნქციაზე, როგორც რიგითმა ქუთაისელმა, თუ ამ ერთ-ერთი ფუნქცია არის რომ საუნივერსიტეტო ქალაქს ჭირდება რომ მას ჰქონდეს აი ამ კუთხით მნიშვნელოვანი დატვირთვა. მე ვერ ვიტყვი, არავითარ შემთხვევაში უბრალოდ არავითარ შემთხვევაში არ ვიტყვი რომ წერეთლის უნივერსიტეტი არ გააკეთებს ყველაფერს ამისათვის რომ და თქვათ შეიძლება სხვა მიმართულებით განვითარებულიყო პროცესები და რაღაცები აქაც, თუმცა ის რაც იქ გაკეთდება
არავის არ უთქვამს არასდროს თქვათ ის რომ ჩაკეტილი იქნება წერეთლის უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ უნივერსიტეტის თანამშრომლებს არ შეუშვებენ ან რომ ვინმე ხისტუარს გვეუბნება ერთობლივი პროგრამების განხორციელებაზე როგორც საერთაშორისო ადგილობრივ დონეზე და ასე შემდეგ ანუ ის რაც იქ მოიაზრება და ეს ასე გადაწყდა ასე უნდა გაკეთდეს ხო ჩემ მისიას მაგალითად ხედავ არა იმაზე ვიდარდო რომ გამანადგურებს ახლა ეს უნივერსიტეტი არავითარ შემთხვევაში არ გაგვანადგურებს და ბოლოს არანაირი კონკურენციის არ მეშინია არ გვეშინია უნივერსიტეტს და პირიქით კონკურენცია რაც არ კლავს ის გვაძლიერებს ატომაც არა და კონკურენცია ხარისზე მოქმედებს ცალსახად და ანუ უკეთესი ხარისის განათლება მივა მომხმარებლამდე ასე რომ ვთქვა და ის უნივერსიტეტი რადგან ასე გადაწყვეტეს ასე უნდა გაკეთდეს ჩვენ მისიას მე პირიქით მიმაჩნია რომ ვეძიო ეს გზები რომლითაც იმ უნივერსიტეტის არსებობა ჩვენ სივრცეში სასარგებლო იქნება ჩვენი უნივერსიტეტისთვის და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ვიყოთ სასარგებლო და საინტერესო პარტნიორი ნებისმიერისათვის იგივეს გავაკეთებთ იმ უნივერსიტეტის მიმართაც გასაგებია და ბოლოსკენ რომ წავიყვანოთ საუბარი ბატონო გიორგი 2019 წელს იწურება თქვენი ვადა რექტორობის და 2019-ში საბამისად იქნება კონკურსი ახალი რექტორის ასარჩევად. თუ კანონი იქნება შესაბამისობაში, თუ კანონი გაგიშვებთ, ასე ვთქვათ, მიიღებთ თუ არა ისე მონაწილეობას კონკურსში? თუ შესაბამის საკანონმდებლო სივრცე იქნა, ნამდვილად ვთვლი, რომ ჯერ მე ჩემი პოტენციალი უნივერსიტეტისათვის რაღაც სიკეთეების მოტანის ჯერ არ მომიწურავს და თუ ამის რა თქმა უნდა საკანონმდებლო სივრცე იქნება შესაბამისი პირობები ნამდვილად ვიფიქრებ ამ საკითხზე. ჩვენ საუბრობდით აკაკი სახელმწიფო უნივერსიტეტის ავტორიზაციაზე, რომლის მოლოდინშია სასწავლებელი. ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი კი გახლდათ სასწავლებლის რექტორი გიორგი ღავთაძე. შევხვდებით ახალი თემით ახალ სტუმართან ერთად ნახვამდის.